რა მოხდებოდა თუ ილია ჭავჭავაძე და შოთა რუსთაველი ისაუბრებდნენ ხელოვნურ ინტელექტზე? სამყარო იცვლება. ცოდნა ციფრებში გადადის, ეს ხომ უდიდესი შესაძლებლობაა კაცობრიობისთვის. კი, მაგრამ თუ გონება ხელოვნურს მიენდო, ხომ არ დავკარგავთ გულს, იმას, რაც ადამიანს ადამიანად აქცევს. თუ გონებას არა ვამოქმედებ, სიბნელეში დავრჩები. AI ცოდნის გაზიარების იარაღია ყველასთვის, ქალაქშიც და სოფელშიც. მაგრამ გონება უნდა ემსახურებოდეს გულს, თორემ ლექსის მაგივრად ალგორითმი დაგვიწერს ციფრებს. თუ სწორად გამოვიყენებთ, AI დაგვეხმარება უკეთეს გადაწყვეტილებებში და სიღარიბის დაძლევაში. ასე ამბობენ, ადამიანმა მხოლოდ ის უნდა ისურვოს, რაც სიკეთეს მოიტანს. გონება გქონდეს, მაგრამ ადამიანობა არ დავკარგოთ. სულმა და გონებამ ერთად უნდა იქმოქმედონ. ერთმა გზა აჩვენოს, მეორემ ეს გზა გაანათოს. ასე ხედავენ მომავალს ილია და შოთა. იქ, სადაც სული და გონება თანხმდებიან.